ჩვენ გვინდა რომ ჩვენი აბსოლუტურად ყველა ლეგიტიმური სტრუქტურა იყოს გააქტიურებული. ამ თვალსაზრისით საინტერესო არის საქართველოს სახელმწიფო უნივერსიტეტის, ოხუმის უნივერსიტეტის საერთაშორისო დონეზე მიღწევები. ჩვენ გვინდა რომ ყველა სტრუქტურაში, საერთაშორისო სტრუქტურაში ეს უნივერსიტეტი იყოს ფიქსირებული. ჩვენ ვიყურებით მომავლისკენ, ჩვენ დარწმუნებული ვართ რომ ის გზა და ის გეზი რომელიც უნივერსიტეტს აღებული აქვს არის გზა აფხაზეთში დაბრუნებისაკენ, ქართველი და აფხაზი ხალხის მომავალი თანაცხოვრების და ურთიერთ პატივისცემის და ერთიან სახელმწიფოში ცხოვრების.